საამშტობის საპირდაპირო ეთერში მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და ორშაბათ 7-ის ნახევარზე როგორც ყოველთვის თქვენ უსმენ და უყურებთ, გაქვთ შესაძლებლობა უსმენ და უყუროთ გადაცემას საღამო სტუდია. Და დღეს ალბათ ბევრი მსჯელობა მოგვიწევს კამათიც, პოლემიკაც ბატონებთან, დემურ გიორხელიძესთან და გოჩა ჯოჯოასთან ერთად. Საღამოშობისებად. გოგესალმებთ. გამარჯობა. მართლა ესეთი დღეა, ხვალ 5 ნოემბერია, მთელი მსოფლიო ელოდება რა მოხდება იქ. ბჭყალებში დემოკრატიის აკვანში, ასე ვთქვათ. Დღეს საქართველოს თბილისშიც აქცია იწყება დანიშნული ლიბერალისტული ოპოზიციის. საინტერესოა. Რამდენად არის დამოკიდებული ჩვენი მიმდინარე მოვლენები, რამდენად იქნება დამოკიდებული იმაზე თუ რა მოხდება ხვალ. Თუმცა აი სანამ გადაცემა დაიწყებოდა ბატონა დემურმა ბრძანა და მე წავიკითხე სოციალურ ქსელში რომ საოცარი დემოკრატია რა ამერიკაში. ესე იგი საარჩევნო უბნებს ბატონა დემურ როგორც თქვენ ბრძანით სნაიპერები და დრონები დაიცავენ. Ai saris, dreventele democrații, se seti. O unde e ce mi-e vraliar? Tu ai rășul ăsta. Ara, e ce trebuie, tu ai me... Didihan e o kiliko în democrația, e rad s htebam, s-o pliu și a se ideologiul democrația, e rad nu se tu ai demontacratia uțode, dva tu nu. Demurdog e tahmebit. Mă de ai David, cu tam ti sau bari. Sa dam de șeileba, mi gu anu sa am cealepși democrația, dar are sa e tot democrația. Tremandeli si vitare bidangam din. Moditați cu toate că am situații să te sacraluri în niște lobaro armiuțe, drogor, sacartvelo și ai provincialism, scuela de sașinele gamuline, bară, stoalța zrițit. Moditați cu toate si ho, izorulat motanili, droismier motanili, concretul sivce și concretul mentalobis halhși, martvi sporma. Moditați cu toate. Ratom mai da mai certebul statepși mohda e scuela peri. Imitru coloniste bici adiodnen, helisuple variko, am dragat sruca gacda, matarșezlot, uzar mazari cu eca na America, gitrat cu italian didi, albat ruseti cembe cuela ze didi teritoriului cu eca nari, grandiozulia, me atasovit kilometri, ma cuela mi martule vid gaulili, sau țari stabilileva, i cadamiene საკუთარი რისკისა და რომიტყვიან შრომის ფასად არსებობდნენ. Თავი უნდა დაეცვათ, ნახეთ. Საუბარი იმაზე, რომ ამერიკა ბანდიტებმა შექმნეს, ერთხელ შევარნაძესაც წამოწდეს, იმდონი სისულელია, მეტი რო არ შეიძლება. ამერიკა შექმნა ფანტასტიკური შრომისუნარიანმა, სიცოცხლისუნარიანმა ხალხმა, რომელიც უზარმაზარ რისკზე მიდიოდა და რა კი მშრომელ ადამიანთან ახლი საძიებ ძიებისთვის მისულ ადამიანთან ერთად ბანდიტიც მიირთმოდა აქეთკენ და უცველი ხალხი იყო და ადამიანებს უხდებოდათ ერთმანეთთან კომუნიკაცია, ერთმანეთთან შეთანხმება, დიახ და ისინი უნდა მორიგებულიყვნენ ერთმანეთში, ვინ ყოფილიყო მაგალითად შერიფი. Შერიფი უზარმაზარი თანამდებობა იყო კონკრეტულ დასახლებულ პუნქტებში, იმიტომ რომ მას ეძლეოდა ლეგიტიმური უფლება ხალხისგან. Halchizgan, apa saida, damniștavi, arigoda, esegi, arts miuțudevoda, transportul, tizgan, mitare, bisimet, tabze, da, se șe. Ceverna de malbati sigulis marum, dalian hșirat, America și es iaragis. Mășe obit hteboda, aseți hoho, ნახეთ, როცა ხელისუფლება ვერ ერეოდა ბანდიტის და ასე შემდეგ, მათ დაქირავებული მკვლელები აიყვანეს თქვენ კარგად. Ფორმები ამოძებნელი. Ამერიკის ისტორია არის ფანტასტიკური ისტორია, მე ძალიან. Თუმცა უმძიმესი ბატონო დე. Რატომ და როცა ვერ. Არა, უმძიმესი მეთქი, რატომ კი არა? Თუმცა უმძიმესი ისტორია. Იმიტომ რომ როცა ვერ ერეოდნენ ამ ყაჩაღებს და ყაჩაღები ხო უბრალოდ მომპარავები არიყვნენ ეს
glebi, ceze, șemhtari, șesanișnava, plovden, iera. Aia mă văd, mosile bodnen, poliția, da, șerifis doneze, arico sacmarisi, halchiarico sam, amitom, ise, virat, nahe, ore bandit, nahe, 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 bistuit manat gada legitimatsia mitsa aset sakmeobas etse igi risi risken mimkhos es qualaperi adamianebs tavitsi nashromi tavitsi ojakhi tavitsi momovali rom uznoev qopili gaekhadat isini tankhmeboden ertvanchi demokratiuli protsedurebistvis autsilebelia shetankhmeba tu șetanhmeba ar arsebobs, ეს იყო ქვედა დონეზე შეთანხმება, ფუნდამენტი შეთანხმებისა, შემდეგ უკვე აიწია ამ დონემ, უკვე გაჩნდნენ შტატები, ხო სწორია, უკვე შტატის დონეზე უნდა მომხდარიყო შეთანხმება, შემდეგ უკვე ფედერალურ დონეზე და ჩვენ მივიღეთ სისტემა, როდესაც პოლიტიკური ძალები იძულებული იყვნენ ერთმანეთთან შეთანხმებული იყვნენ თამაშის წესებს. Ჩვენ ისე წამოვიღეთ დემოკრატია ბჭყალებში, რომ არც კი ვიცოდით, რომ ეს პროცედურებია, რომ ეს არ არის ფასეულობათა სისტემა, ეს გაუნათლებლობის, ეს სისულელე წვინდა წყლის, რომ დემოკრატია ფასეულობები უნდა წამ. Არა, პროცედურა, ამ პროცედურამ დაალაგა ყველაზე მნიშვნელოვანი. Როგორ მოხდეს ქვედა, საშუალო და ფედერალურ დონეზე ადამიანთა ერთი ჯგუფიდან ხელისუფლების გადაცემა მეორე ჯგუფზე. Კი ბატონო. Ვიღაც არაფორმალური მართველი კი არაფორმალური მართველები ამერიკას რომ სისხს უშრობდნენ ჩემი სკოლის ასაკამდეც კი ეს მერე ნავთო მაგნატები, მერე იყო გამოწვევები იყო ყველაფერი, საქართველოს და დაძლი ეს გამოწვევები, მაშინ მოახერხა დაძლი. ნახეთ, ჩემ სტუდენტობის დროს და ჩემი განსაკუთრებით 60-იან წლებში, როცა მე სკოლის მოსწავლე, კუკლუს კლანი, ეს არასამთავრობო ორგანიზაცია დღევანდელი ტერმინოლოგიით. Რაღაც არანორმალურ საზიზღრობებში ჩადიოდა, გამიგეთ, სეგრეგაცია იყო ქვეყანაში და ასე შემდეგ. Და მე გეტყვით კიდევ 70-იან წლებში, მე ძალიან დაინტერესებული ვიყავ, იმიტომ უამრავი ინფორმაცია იბეჭდებოდა და მქონდა მე მაფიასთან დაკავშირებით, უბრალოდ საინტერესო იყო ახალგაზრდა კაცისთვის. Mafia 70-იან წლებში ფაქტიურად აკონტროლებდა შეერთებულ შტატებს და ეყოთ ამერიკელ პოლიტიკოსებს ის რომ შეეცვალათ სიტუაცია, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ სისტემა დაინგრეოდა. 200-300 წლიანი ციხეები შემოიღეს, მიხვდით ხო? Ეხლა თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა უსაშველოდ საინტერესო პოდკასტები მიდის მაფიის ყოფილი დიდი ბოსებისგან. Da, მე თითქმის ყველა ვიცოდი ისინი და ეხლა როცა უსვენ განსაკუთრებით აი გრავანო იყო ასეთი ვინც აი გოტის ყველაზე დიდი მაფიოზი ჩაუშვა ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს სისტემა სა ჩამოყალიბდა დემოკრატია რა პრინციპებზე იყო აღებული საქართველო მისი სოციალური სტრუქტურა, მისი მენტალური სტრუქტურა და მიმბაძველობა, როდესაც ჩვენ სრულიად გაუგებრათ მოგაქ მექანიზმი და ამყნი ამ მექანიზმს არა იმ სახით, რომელიც დასავლეთში, არამედ პროვინციის დონეზე. Ბატონო დემურ, ძალიან ძნელია, ნახეთ, ამერიკელი ადამიანი, მაგალითად გერმანელი ადამიანი, ფრანგი ადამიანი, ქართველი ადამიანი, რუსი ადამიანი, მენტალობა ვახსენეთ, მენტალურად განსხვავდებით ერთმანეთისგან. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი ქვეყნიდან, ნებისმიერი ქვეყნის წარმომადგენლებს ასე გადმოტანა არაფერს არ მოუტანს, იმიტომ რომ უნდა იყოს გათვალისწინებული. Პროფესიულ დონეზე გააზრებული, ან და ქართულ ელიტას უნდა ყოფნოდა იმდენი ინტელექტი და იმდენი, რომ იტყვიან, ცოდნა თუ გნებავთ, იმდენი პასუხისგებლობა, რომ
modernizăția gaeketebina și martvis metodebze suliad ahal droși. Romelma sahamtipa muaher ha es modernizăția, amitom, nu, tu ai neha, agnișne trup, paseulobebida, democrația, democrația argulismos, paseulobebida, es provincializmia. Democrația argulismos, paseulobebida, magram, democratiuli procedure bisad, mi damuki de buleba, gulismos, paseulobebida, omicid. Paseulobebi, arit culturis. Ghirebulebebi, paseulobebi. Păi la peri, arit cultura. Magram, procedura s-roța mea, va că te mi-i vor arce în David Lihleb, mi-aș fi le-o uzne od movic, se da gaua calbo, iscoa la peri, se ighi. Procedura s-a admi, da muki de buleba, aris, paseulobebi, anara, paseulobebi, magram, tvitom procedura, ar fi le-o ihos, paseulobebi, smatare. Temul, ert moment s-a așe mokwa, vișe nas, slahan, salsal, pe amintor, mindero, gaua, targi, treba da aici, ucurem, telim soplio, realul a trecut la vigot, ucurep srato, trecut la vigot, trecut la vigot, trecut la vigot. Ma ciorii, ce ni cartul lebi, romul lebi, ce scurub. Dar să nu ne nacele, trumpistia, da, nacele, Kamala Harris, iskena. Anu, term soplioși, vința germaneli, prangi, indueli, cineli, și vința americeli, gahda. Șeni erumnul imiti verahten gavlenas, anu, cartveleps ragmat scopski arari, cartvelebi romulebi cik mokalakebi gahtren, is sistema tavati setia, șe șetahme basambugdi. Taikarga, merum americ, savar, cartveli var, șen rom cineli, haris rom induelia, șen interese bidan gamum dinare, im șetahme bidan gamum dinare, romul poziția svikavept. Amito, tresic arceule birotardeva, chatvalem telim soplius, minski, tavisi emigranti ca ușasul, minski mokalak, havela rebulops monacele. Sistema și anu. Ic momhdari situația, tavistavat, ginda tu ar ginda gavle na sahtens mereu cum term soplios. Ho, esco, realuri, realuri surati. Achidan gamum dinare, tresat, soțul la barakov, tu ki ce ai mai zveguie, bitrom cartoli romele cic schorub, șeile bai cos trampestude, șeile bai cos moțina unde ne face. Mașin, Hasebe unda șeve ugod, ce înscoi ca nașit, ic sua momente iatar, ic pase uloba tabrzola astore, ic pase uloba romelic mopove buli, ahla ugod dadga es moment, ugod zola pase uloba. Ic sunt ei, store tamașia, sakmero, ai am democratia, am modernizabula democratia, mi i hoane i cam de cazul bruiobarom, ginda ar ginda, am zola și ședihar. Ok, alu dat sua gerdeva democratia. Verga moriți havam, hire bule. Nino, alu democratia, soțhali, instrumentia, romersat, mudmivat, cirdeba, dacva, da mudmivat, cirdeba, amitoro, americanele bistrisat zadga. Dacva kiara, unde șeikmna, ger, democratia, amitoro. Șeikmnele oz democratia, da mușaugda, magram șeikmna, krizi șeagăr, da sacke și vam obdut. Oci, oci, gahta, karkme ulcilat, sacke si etape emisaro, krizi și șevita, democratia, amitoro. Da manem de America și krizi si ară, o democratia. Da, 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 imistui s-ro cargat s-arma vimta, ce în gadmo vipane, calcireba, mă vahtinet, martvi sistem, mi s-a izru absolutura targaver. Gauzrebele. Absolutura, imito, ce în martschist, inașem, gomisahem, cipovart, imito, ise tamașev, sva tamașev, ce în politicosep, romlepsa, arzene, ubacopnit, arz politicuri pasuhit, arz profesionalism, inahet. Rudecat americele bi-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 i
adam puznebile vis, nandila tuchkuia nesi halhi. America's mame vis, e zariho ubralo halhi, tkuenu da nahot, e dam puznebile, e shahodrebi romiko, radonic brzolebi, uigda, nahedra, genialurat kondat, metramete, saukuneshi, halhma, dam puznebile, magazo, mesrom. Სახელმწიფოს მომავალი არ შეიძლება იყოს დამოკიდებული ხალხის არჩევნებზე. Pirdapir arčevnebze. Mamito, mat, trinuale, da, la gesta, medisonis genialuri, romitruian, cinada, da, romelic, martiva, dar gavida, igo, hamosanta, șuale durir golis, gacena rom, tu, mohtevo da gadahra da sahemci po halhic arčevani šedegat, mireb da iset kandidat prezident ada ukve, romelic sahemce ukvnida, da da tamo a i sada aris demokratia, tu demokratia, sapuzulevši, reali demokratia, halhic zala ukveba, armen dobi esei. Ara, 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 demokratis,
Kageba, ce nu da, vesmodeți, rugot, gazre, buli, martvi, sistema, dar are emoțiuri, cartuli, gazre. Are, se se emoțiuri, bata nu de burme, gela, ai mevar americeli, taviba de gavizar de America și are var cartuli, da, var americeli, ho, da, me, ca va kete ragața, gupis, satvis, gesmit, are imat twis, are sa surveli arcevan. Amitom me ratom bloc, aba tu ești cu tine. Democrare, nașe. Tu roți să xalchi a câte să arăstor arcevans. Da arăstori candidatii cei le bagătesc cu acest președinte. Ai amitom mi-o își xmos nebide, amitom ara pirda piri arcev nebide. Nu mete pasuch își gebulu baux xmosans. Mama zia la parăki. Da își xmosanit asarcevia, ho? Asarcevia. Mașin tot așa xvana irad get. Ratom arcei le ba martvi sistemași mindobili. Scuola peri. Quella droi scuola ze genialur cikshi, rasats Biblia kvia, ik ari genialuri pasazhebi da erteti shesanishnavi, ughrmesi pasazhi aris, rodesats khalks archevanis tsinashi aqedeben. Barabas archevara. Kha. Es sanam morțumne tu har, da tu ki shen morțumne kveqanashi, morțumne intelektuale biarian, morțumneoba. Aris intelectiți umaglesi gamovlineba, ganatleblobis gamovlineba, dar ganatleblobis eșleba, cartvelul cisa. Ara, rato, vreato, gunit, ro, rucmene, aris, zale, mișneva mani. Doba, sakmeși, romelic, man, aricis, dar șeileba, icodes, aris, zolians... Magra, upalicit, razgăuneba. Stori, timiti, ganshovdeba, upali, Iesu Christe. Imitom იყო ის ერთადერთი და განუმეორებელი, იმიტომ მოვიდა ის ჩვენთან, რომ მან მოგცა ჩვენ თავისუფალი არჩევანის უფლება და ის გვეუბნება, რომ ჩემი ნათქვამი აბსოლუტურად არის. უკვე ეშმა არჩევანს არ გიტოვებს. Ჩვენ კიდევ მეორე რამეს არ უკვირდებით. ქრისტიანობის გენიალურობა ის არის, რომ მან ადამიანს სრული თავისუფლება მისცა. Შეცდომის უფლება არ მისცა. Სრული თავისუფლება არ მისცა. Შეცდომის უფლება მოგცა, გოჩო. მომისმინეთ კიბადონ მოუხაზა წრე რომ აი ამის გაკეთება არ შეიძლება მაგრამ მან თავისუფლება მისცა ადამიანს და თვითონ წვეც ადამიანი თუმცა სიკვდილის მერე უფალს ყველა ერთად მიყავს და გამიგეთ არა ამიტომ ჩვენ ასე ღრმად თუ არ ჩავხედავთ ყველაფერს დემოკრატიაში ძაგვერევა დიახ მედისონის შესწორება იყო ბწყინვალე შესანიშნავი და ამან სწორედ რა იყო მიზანი რატომ შეერთდა შეერთებული შტატები რატომ გადაწყდა ისეთი კონსენსუსი ჩეხებმა თუნდა ძლიერი ეკონომიკური სახელმწიფო შეექმნათ და მხოლოდ ეკონომიკურმა ინტერესმა მიიყვანა ეს ხალხი საერთო სახელმწიფო შექმნა სხვადასხვა რელიგიის სხვადასხვა კულტურის სხვადასხვა მაგრამ მოხდა ჩადეს თამაშის წესები იმიტომ რომ ვერანაირად შენ ვერ შეძლებდი სხვადასხვა აღსარებლობის სხვადასხვა კულტურების დაზე ადამიანის თუ არა კანონს თუ არა თამაშის ერთიან წესებს და იმ უნივერსალურ სქემას მაგრამ მოხდა ის რაც ამერიკელ დამფუძნებელ მამა დამფუძნებლებს ესმოდათ, მაგრამ არ მოელოდნენ იმას, რომ ამერიკაში მომავალი თაობების რაღაც ეტაპზე მოხდებოდა მათი გენიალური პრინციპებიდან გადახვევა. იდეოლოგიამ გააჩინა არა ორი შეთანხმებული მოთამაშე, როგორც იყო დემოკრატიული და კონსერვატული ელიტების უკაცრესი, არამედ გააჩინა გლობალისტური, პროგრესისტული ელიტები, რომლებთათვისაც შეერთებული შტატები სულაც არ აღმოჩნდა ღირებული, მათ გაცილებით სხვა რაღაცეები ჭირდებოდა. Და რაც ჩანს? ამან დაშალა. Sistema პირველი უდიდესი დარტყმა სისტემა მიიღო რა თქმა უნდა 2020 წელს ეხლა მე დეტალებს არ ხვალ არის სისტემის გამო და ხვალ არის ჰილარი კლინტონსა და ტრამპ შორის არჩევა ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოველთვის ეს არის ელიტების უძლიერესი ელიტების შეთანხმების შედეგი თუ ხალხის განწყობა არის ისინი თანხმდებიან თუ მაგალითად თუ გამოიმარჯვა კამალა ხარისმა სისტემას რა ეს? ნახეთ, ნახეთ. ან გამოიმარჯვა ტრამპმა და სისტემა რა მდგომარეობაშია? მე არ ვიცი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ აი ბოლოს და ტრამპის რეიტინგი დღეს უკვე გაუთანაბრდა, აი დღევანდელი მდგომარეობით თითქმის ერთნაირი ვიყავთ, მაგრამ
bolo periodi Trumpis acareba romitru, nu prost strapi, o tu americul gamotilebas, gadavau lept, cualcun, strapa dacrebili candidat, oltui supirate sobag, se bolos keruai kripa, strapa, magnam ar ierti problema, Trumps bolos dausue, se adres psiho sau var, orivem hare. Arapi reprezintă arceologii sale, bolos, ai gușin cinic, o zusta Trumpski tres, se ia pire tu arab, manaru pasuha, pirda pire, mi-te rog, gasa gebiero, arasorik neboda, e hla pasuhi, amitom, rai. Ai reprezintă tu arab, șens moțina, am de gustul gaimer. Me picro provo, e hla vincitis, americul, e sarari, nahet. Kamala Harris-i saarchevno qulaba miliard dollars gadasilda. Ekla ra demokratiaze vsaubrot. Tu chven archevani unda gavaketot miliardobit dollaris ertvanetshe. Khoda istored es ki amiti davitsqe me saubari, nakhet. Amiton es demokratia. Rato unda chirdebodes miliardi dollari saarchevno kampanias ese ige, magram es erti mkharia. Es ari legalizirebuli kharjebi. Echla nahet chvela zemnișnoluvani, rad, horiata soțițelis, catastroful arceuanis mere, devriram gahta, cunobili, horițelis gamna albobași, democratebis, uziliereci elita, talion seriozul elita, daharjuli condat ora sormudati milioni dolari, da ischema, erilebis schema, da se șeme. Zemokmedebis mohtu. Zemokmedebis, rodis gadaeketa, arhebi, da se șeme, amușavebnen cinasta. Am tot hvalindeli dre principulia, imitom rom tu bzarimisam sistemam, rezat democratul iarcel. Rașim trovașim misem, smagas, ki tu. Arahierebis, ertvanesi arahierebis, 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 tu ramdenat im parul შეთანხმებებში რომლებიც ძლიერი ელიტები ახდენენ შესაძლებელი გახდება ბალანსის დაცვა საქმე ის არის რომ სისტემის დეფექტის ზედაპირზე ამოტანა ბუნებრივია სისტემას მიაყენებს გამოუსწორებელ დარტყმას აქამდე არ მოსულა ეს ხარვეზები 2020 წელს 2020 წელს იყო პირველი პრეცედენტი როდესაც ალ გორმა არჩნო არჩევნები და დაიწყო სასამართლო პროცესები და ისე ღრმად შევიდა რამდენიმე მე მიხვდა რომ სახელმწიფოს მე თვითონ არ მიხვდა გოჩა ადმინდა ძლიერმა ორივე მხარის ელიტებმა მიხვდნენ რომ სისტემა დაინგრევდა და ამიტომ ახსნევინეთ ყველა პრეტენზია 2020 წელს რაც მოხდეს იყო პირველი სერიოზული დარტყმა სისტემაზე ეხლა ხვალ არის ძალიან ძალიან პრინციპული დღე ამერიკისთვის არის პრინციპული ამერიკა სერიოზული პრობლემები აქვს ნახეთ ყველაფერს თავი რო დავანებოთ ყველაფერს თავი რო დავანებოთ ქართველებმა არ მიაქციეს ყურადღება რომ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტრომ წელს გამოაქვეყნა ეროვნული თავდაცვითი სამრეწველო სტრატეგიის მთავარი პრინციპები უზარმაზარი მოხსენება მე ყველაფერი ეს წავიკითხე ამი ისინი აღიარებენ ეს ქართველი ჭკვანაკლული ამ იდეოლოგიზირებული ხალხის გასაგონად ვამბობ, ისინი აღიარებენ, რომ რუსეთის არმია, მათ არმიასთან შედარებით არის გაცილებით ძლიერი. Ისინი ჩამორჩნენ ტექტიკაში და გაწერილია ექვსი მთავარი მიმართულება, ეს ცალკე სასაუბრო თემა, ამიტომ მე უბრალოდ ვამბობ, იქ ტექნოლოგიების სამრეწველო პოტენციალი. Რის წინაშე დადგა, იცით, შეერთებული შტატები? Შეერთებული შტატები მიეხმარა ისრაელს, მიეხმარა უკრაინას და უკვე აღარ შეუძლია მიხმარა პირდაპირ წერია უკვე პოტენციალი აღარ ყოფნით სამრეწველო სიმძლავრეები რომ აღმოჩნდნენ მზად ამისთვის. Არ აღმოჩნდნენ ამისთვის, იმიტომ რომ იმ ლიბერალიზაცია მოანგრია ის ამერიკული სიძლიერე რომელიც იყო და რა გამოვიდა?
გამოვიდა ის, რომ ყველა ამოცანა, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების წინ დგას, არის მარცხის წინაშე. Veravitari ის ჩინეთის დაბლოკვას ის ვერ შეძლებს თუ რუსეთთან ასეთი ურთიერთობა იქნა. Ორივე ომი, რომელიც უკრაინაშია და ისრაელშია, კატასტროფით თავდება ის. Машин ბატონო დემურ, რა განაპირობებს ამას? Ერთი კიდე მომენტი. Არანორმალური სახელმწიფო ვალი, რომელიც ყველაზე დიდ საფრთხეს წარმოადგენს შეერთებული შტატებისთვის, 35 ტრილიონს გადასცილდა. Ეხლა იანვარში კიდევ პატალოკი, ანუ ჭერი უნდა აწიონ იმისთვის, რომ ვალი აიღონ ახალი. Აბა არის გადასახდელი ფული და ყველაზე საინტერესო რა არის, იცით, იმ მოხსენებაში კი, მაგრამ 800 მილიონიანი დაფინანსებები რო იყო, მე ძალიან ცნობილ მეხსენ საწავით, ჩოხო გეუბნებოდით, რომ არასწორ 800 მილიარდში კი არ არის საქმე. პრინციპზე კი ბატონო. ნახეთ, 100-ჯერ ნაკლები ფულით რუსეთმა და ჩინეთმა უფრო მეტი რამე გააკეთა, იმიტომ რომ იქაც საშინელი კორუფცია. ამაში სისტემის, ამაში ვერ ხედავთ სისტემის ხარვეზებს. Sistemam, რომელიც politicur სფეროში აღმოჩნდა დეფექტები შემცველი და ამოვიდა ზედაპირზე თურმე სიღრმეში. Didi ხანია უკვე დიახ, ამაშია საქმე. Ეს 2020 წელს გამოჩნდა. Ნახეთ, ეხლა სხვა თემაზე არ მინდა გადავიდეთ, განათლების სისტემის დისპროპორცია. Თურმე საიჟინრო საბუნების მეტყველო ფაკულტეტები გამოვარდა და 4%-ია დარჩენილი, როცა ჩინეთში და ინდოეთში 45%-ია და ყველაზე საშინელი რაც მოხდა ამერიკაში, ეს სუროს ლიგის ეს 8 ცნობილი უნივერსიტეტი, ჰარვარდი, ბრაუნი, იელი და ასე შემდეგ, სოციოლოგიური ფაკულტეტებზე გამოშვებული სტუდენტები იდეოლოგიის წამხდარი იდეოლოგიის გამო არაკვალიფიციურები აღმოჩნდნენ. Ანუ იდეოლოგიასაც აი თქვენ მაშინ თქვით იდეოლოგია რა არის? Არა, იდეოლოგია არის რაღაცა გარკვეული ფასეულობების მატარებელი. Აბა რა არის იდეოლოგია? Რომელიც ცდილობს, რომ სწორედ ეს ფასეულობა გითხრათ სიმართლე, ეხლა ჩნებებზე რო არ დავიწყოთ საუბარი. Მე შინ არ ზევამდა არა ლექსიკონურ განმარტებას. საზოგადოება იდეოლოგიის ქვეშ ექცევა, მისი მომავალი განწირულია. Და მოხდა ის, რაც მოხდა ყველაზე ჭკვიანმა რაღაც ჯგუფმა შეერთებულ შტატებს ამ იშვიათად აწყობილ ქვეყანას შეუგდო ნეოტროცკიზმის საკუთარი პროდუქტი. აი სწორედ ეს მაინტერესებს. ნახეთ, აირჩიეს ბაიდენი. Ფიქრობთ თუ არა, რომ ბაიდენი მართლა პრეზიდენტი, არა, მე რას ვამბობ, წინაზე? წინაზე. აი აირჩიეს, ან და მე მაგალითად ესეთი რამე უნდა ვთქვა, პაცნავნაე უთქვა ესეთი ის არის. ვისი ბაიდენი, ვინც ყვეტდა ამდენ არასწორ ნაბიჯს, იმიტომ რომ რაც ბოლოს ხდება, სხვა ქვეყნების გაძლიერება, შექმნა რაღაცა გაერთიანებების, იყო და არის სწორედ არასწორი ამერიკული ნაბიჯი. Ის რუსეთი ისინი იღებენ უკუ იმას რა ქვია ამერიკა იყო პოლიტიკისათვის ყველაზე მთავარი ახლა რაც ტრამპი გაიძახის რომ ამერიკა უპირველეს ყოვლისა თავზე ინგრევოთ ამერიკა მოხდა ისე რომ გლობალურ ელიტებს რომელმაც მოიყვანა ბაიდენი პირველი დაიწყო ეს ჰილარის მეუღლის მოყვანით პირველი უდიდესი დარტყმა შეერთებულ შტატებს მიადგა ბილ კლინტონი? დიახ, კლინტონით. თუმცა ძალიან ღრმად მე ახლა ერთ-ერთ ცნობილ ამერიკელთან მქონდა საუბარი მიმოწერით და როდესაც ეს უთხარი, მე არ მეგონა თუ გითქვენ აი ეს ამერიკის პრობლემები ამ დონეზე იცოდითო. მე უთხარი მას, რომ პირველი უდიდესი დარტყმა შეერთებულ შტატებს მიადგა რეიგანის არჩევით, იმიტომ რომ ეს იყო ჩამოყალიბებული პროფანი, მაგრამ ფანტასტიკური ქარიზმა, ეს იყო არანორმალური. ნახეთ რა კაცი იყო, რა კოსტუმებს იცოდა და როგორი ჟესტი, მსახიობი იყო, ხო? მაგრამ ის იყო პოლიტიკური პროფანი და ნეოკონსერვატორებმა აიფარეს ის ფარად და სამაგიეროდ დაიწყეს იმ რამაც დაანგრია შეერთებული შტატების საშუალო კლასი, დერეგულაცია და გააჩინა ტიტანური მასშტაბის
transnaționaluri companiei, ironebebi, dar noi din net, maschi care de normaluri adamiania, americani, da, orat s-am de 2 miliarde, cât pira ert cât zac, orat 80 miliarde, tu da ei că ateul irona, hot cuala tehnologie epșie, oris garda, arnos garda cuala tehnologie epșie, da, cuala zac orat miliarde meti, ho. Cum ar erti cătciți oras miliarde iar ieli s-a tăcmeliat, ore bespuli, rotar moi din nou, dar copilul are normaluri izgam. Am tăcut. Și că răgămuia. Iis ramat perze dacă da gazliere da mimzidueli gaha da șerte bulistate vim telm soplestu simans gama utchare simitero globalistur elitebs cirde budat. Bătun. Esidlierem soplio patono bistuiz gama urenebdat. Neoconservatorii, bici, esari clasicuri trotskistevi. Medalian care a trotskist. Diah. Hvela, didi, damput znebeli, neoconservatorii. Neoconi, aris. Kansaku trebi tromavi, omisi, irteti, hvela, ze. Irvin Kristoli, upirvelezi, New Yorkeli, intelectuali. Podgoreci, schwebi, esat, schwebi, uamrovi, esenik, ne, mamali. Trotskistebi, ideuri trotskistebi. Ai ramhelam mnishnoloba ak ideologia da ra kargat iqenebs ideologia. Ai am demokratias. Ai miti davitsqet chven saubari, imiton ari sakiliko dges rom ai am demokratiis manti. Ara ladrots demokratia, ara. Ekhla nakhet ra khdeba tels შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკას დღესაც თავიდან ბოლომდე ნეოკონსერვატორები განსაზღვრავენ. Da miigwanez ikhamde rom Amerikis saerto imijim soplioshi uzarmazari dartis. Agar sakheliko gakhda oni nu izakhis, kho? Ara, nu gakhda, gocha ar gakhda. Da geulebi kha bets. Aba me ar vitsi, aba agit kha seriozulad. Da sherats saubrobdi, ogon davitsqo riti, an ideas izakhi. Idea Montesquieu-stan gachta. Anu ხელისუფლების დაყოფის ეს ფორმა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში შემდგომში განხორციელდა, ფრანგებში დაიბადა. Ხო, ხე მონტესკიე ერთ-ერთია თორე თერმა ასე ვთქვათ, ამ გონმა, ევროპულმა გონმა, რომ რასაც შენ ამბობს, აბა ადამიანის განვითარება როგორ უნდა მოხდეს? Მონარქიზმის ის იდეა რაც იყო და ვთქვათ კლასიკურად მერე თუნდაც ბრიტანეთში გამოიკვეთა, საბოლოო ჯამში არ იძლეოდა საშუალებას იმისი, რომ ბოლომდე ადამიანი განვითარებული იყო და ახალი მსოფლიო. აქედან გამომდინარე, საქილიკო გახდა, მაგრამ უკეთესი რა არის, დიქტატურა? აი ეს ჩერჩილი, უკეთესი რა ჯანდაბა? ანუ რეალურად აქვს მართვის სისტემა, უკეთესი მართვის. ანუ ჩერჩილმა სწორედ ეგ თქვა, რომ დემოკრატია უბრალოდ ამაზე უკეთესი, არაფერი არ მოუგონია კაცობრიობას. Gacenilia bzari magrama. Gergerobit absoluturat gauazrebelia, mașin rogur șeuțalot, helicopter. Sakartelul și este problema moaguarez. Sul pe hebze dai ghidez, democrația. America, rad gânde gua. Te-am să pleci și pe hebze din gaci, romelit, gana, ghebz, rogur, ceagutar, ducan, squeha, n-ați arim și în ieri. Echla risi imediat. Echla demur, barem vitru, era roba, biva colo, tu. Echla rog risi imediat. Tu i hoale, rasa ce n-am. Crizi si dat geba, escați iar bednieri. Rato, bednieri, imitor, pe America și verga urcovia, atât de ichimidis la pana că e tvane. Anu teli misi, ასე ვთქვა, დღეს იმედები არის იმაზე, იქნებ რამენაირად ერთმანეთი არ ცნონდა სიტუაცია აერიოს. Ხო? Ამაზე ვდგევართ. Ჩვენი და ჩვენი ნაწილით, ჩვენი მოსახლეობისა, რომელიც ფიქრობს, რომ არჩევნების, ბიჭო, იმათ ხო უნდა მოვრეოდით და რა გზითაც არ უნდა ყოფილიყო, უნდა მოვრეოდით. გაგვეყალბებინა კიდევაც, უნდა დაგველახა კიდევაც და ეხლაც ქუჩაში რომ გამოვლენ, თუ აქ თბილისელები ვარ და კაი, მოდი გავლახოთ ეს. Ეს დამოკიდებულება. Damhupele ikneba am kveqnis. Chem mai tsire Amerikashi tsegeti situatsia. Amerika argi egrua. Ara, magram nakhe ras miqavkha rakamde, soret egaris problema. Anu sapudzveli moudzebnot. Shetakhmebi tobaze labaragobda. Sanam elitebi ar shetakhmdebian. Da sanam sakartveloshi tsisebian, kho kheda. Bicho, rover takhmdebian. Kho unda shetakh, tken rogor gogorgonia. Amerikashi agar shetakhmdebian. Shetakhmdebian sabulo ojamshi. Ar shetakhmdebian, mashin ertaderti gamosavali ari. Ერთადერთი ფუძე ყოველთვის გამოსავალი იყო სამოქალაქო ომი. Კი, და ნუ საშინელება. თან გამოცდილი აქვს ჩვენი არ იყოს მაგათა სამოქალაქო ომი. Მაგრამ არის ევროპული გამოცდილება და თუ გნებავთ ამერიკული გამოცდილება სამოქალაქო ომისა, სადაც ყოველთვის პროგრესულმა ძალამ
An tu ar moxteba cuvana dai care vede nelnela gacrian cartolep sa cedan. Thawarirari, thawarirari sisrom. Cien cuvela mirtat bisat ki am cuvnis am cuvana si unde tschoreba. Mi am cuvana si minte tschoreba. Cien ar minte schoagan. Medagochas. Nahet rasheta cien da vi picrot. Tu es machinji politicuri sistema. Tu ești arcevnebi, catastrofuli arcevnebi, romelmat, Davitova, igive, helisupleba. Da, rogur Davitova, ici, tavis, vis-a-vis ta nertat, opoziția ta nertat. Odhiceli, ici, Nicolau, ertmanec, das heben, interesant, mati arcevnebi. Odhiceli, rogava, kide bidina Ivan Šilda, kide odsneba, verik neba, imitova masuke, dancu, dirame, mohteba, vinu da movide, organizebuli, esenia, puli, amata. Canat gură bulea, politicuri clasi, canat gură bulea. Marto amarcem, ziți la puli găchet, da? Bugeti dan da finanțeba, năhet ramdeni, milioane bi miigăs, im națmodrobam, schoibma, gada ula xauma partie bat miigăs, seriozul li da finanțeba, bim de canonitar. Plus, mama marcena liz da finanțeba, liz ganmalubă și plus, uțhoile vis da finanțeba, Salian seriozul, rom lepsat, me dau de gușin, britanul li statia, rom sa cartolul mocțeulie, NATO stalt maxobist din ajamaz, ghicers, britanet, britaneti, razda ghicers, șenhel, cdilops, da sa uleti cdilops, sa cartolul și maidani scenarist, ca în horțele, da sa cartolul mocțeulie, NATO stalt maxobist din ajamaz. Ai gocha, acedanga un dinare, rogoșe ele bagan, tardes, mole, da, zalianț nelia, se prognozire, ba obrodot, ce e dau do tramu de nume variante. E se categoriu, dacă nu vedeți, am ce vă zăm smenul, zara ghinatoare, sicneva, ara ghinatoare, is. Ce e dau do tramu de nume variante, ara maicis, harci, camalamicis, da, se apucă cu nume variante. Ara ghinatoare, bevri politicosi, zalian bevri experti, se categoriu. Sau brusca, sau supleba, sau zileveru, sau un tip de... Ai acedan gaundinare. Ai rogurfi. Sau tuli, ahla. Maidani, sau brusca. Sau brusca, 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 sau Ceare bine e hmarne, gata, e colonia asta, zola rocunda. Ingliselebs, prange, bine, romar copil, America, America, America. E cargila, gata, ce trebuie să Americul muzeu mepsi, medze, ăla, nici nu avea muzeul ce al n-am, oi, prange, bine, gata, sa cu trebula țapati, se mulo. Mi tot rog, arși are, gata, e smarto, e schiar, arși are. Arși are, tobaro. Arși are, pe unii rahatsevi. E are, arși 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 Amdulesi, tu care ești moirgova, nino, mașină irgova, îi sapuzuali, dar stați de muriam bus. Ești gamut de bici nașed gaz. Da, prangebi, rogor picru, pară, mi mai urăm sopliu omizdros, germanele mă, kit, gaz, amat, mă, kit, mă, kit, prangebi, rodai, amat, ați mă, kit, gaz, omio. Ohla, mama, arte, vii, hameti, ramura, gaj, kit, vii, atunci, cum prangebi, spui. Tresat, ca ca să ești prangebi, arienșe, musul. Ho, sa som hechi, rats mohta, da, ce întâna, acam de mașini englezele, Azerbaijan tanarian, turket tanarian, anu, bevri ragața i suleba, da, ha, ce n-a se teme bzo la paracopt, rugor picro, cartul oțne bași, vin mi-am zis la paracopt, stai, ici se zrame, da, gocha, asta e se drame ce, ho, gocha, romel de ce, zan accenti unde ga ochi. Abagisme? Da, tu, sa cartul oțne heli supleba și ara cartul itar mușobis, mokala kebi, matel heli supleba și erti de oricați, hoare, sa Sprangetis mocalache, virato. Ce lor sa prangetis
Da, anu, rasam bubs. Ce-n vicit, upromețați getrum, ce-n vicit, sakartvelos, bolotormetic, lizganolovaji, da, nebut, tavi sakašvili smartveluba, carsulia, morčenilia, da, vi vicit, otrovandel martveluba za saubrum. Raerom ne bi schalhiro, sakartvelos, heli suplebaji. Modi riat, tkva. Ne smisko, eseti, co ta pakizi tema, adram, pajla mici si seti tema. Roca, es, hvela peri, antisahemci poebri, mimartulebita, da. Saltot usaubru tema, rodesat, cemi sahemci pos, hvela mokala, care cemtui strupasovane, me cartel za cinar, da, va keneb, schvaet nosi cartel z mokala, ket, misi nici sada, unari, zupirate s obișem, tchovaši, gami, get, hoies, mașin, cuen, zrda da usre, ne da roslebi, vart, gami, get, ho, gau, simci peruakli, imhals. Magram ak politikaze laparaki da chven am politikis shenigbuli politikis gamo sakhmtsipo gvetsleba khelidan ai es ari its rat gocham ak gaxnilat visaubro riat unda visaubro dasamali araperi arari ratom arian frangebi sakartvelos khelis uplebashi amixsenit libatono orive tan saintereso procese medis kho modi sinamduleshi avigot kargia tsudias tavi davanebot magram qvelaze dges solidurat is vins gamokvetilat aris ert-erti lideri romelis tan msajia kho ai mekhla isa kho ara msaji salomezurobishvili msaji dges gakhta pirdapir aso vtkat amaze agebuli kho dges tu shevkhedavt salomezurobishvili tu artsnobs archevnebs chven konstitutsiuli isa gvaqs rakia ase gvaq minichebuli da shevdivart krizishi ekhla modi sva ramebinda nino vtkva rodesats ekhla chven gviqurebs is amurchevili didi natsili romelis 41 samurchevelitsa qovel shemtkhvashi simpatiit iqo ganqobili qo minimum arazlev dakhmas ikitam khares ra kvia chvena vinme simpatiit ver visaubro magram ekhla modi visaubrot martla real ram dgomareobashi chagvaqena Bizila Ivanishvilma, Romelmac, ca ceni lideri, ho, ertertii, ho, ceni arțunobdit, ca ceni, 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 პირდაპირ ერთი TBC ბანკი მეორე საქართველოს ბანკი პირდაპირ ჩართული პროცესებში პოლიტიკოსები არიან უკეთეს შემთხვევაში მათთან შეკედლებული ადამიანები თორე სინამდვილეში ვებერტელა ბიზნესი არის სუბიექტებს არ წარმოადგენ სუბიექტებს არ წარმოადგენ ვერ წარმოადგენ ერთადერთი შეიძლება კრიზისულ მდგომარეობაში პოლიტიკოსმა არ ვიცი რამდენად შეძლებენ რამდენად ის ადამიანები ამას შინაგანად მართლესი აღიქვამენ არ ვიცი ამის იმედზე თუ ვიქნებით თორე ისე, მთელი პოლიტიკური სპექტრი გადანაწილებულია ფინანსურ ჯგუფებში. Და პოლიტიკა საერთოდ სააკაშვილმა ხომ დაიწყო ეს პროცესი, მაგრამ ივანიშვილმა საერთოდ მოსპო. Პოლიტიკური ელიტა აღარ არსებობს. Პოლიტიკოსად ახლა თანხაზე ვლაპარაკობდით. პოლიტიკოსი თუ შემოსავლის გარეშია. Ხო, ანუ პოლიტიკოსი არის, წმინდანი არ არის ეს პოლიტიკოსი, ბერი არ არის ეს პოლიტიკოსი, ოჯახი ყავს. Ანუ პოლიტიკოსი წარმატებული უნდა იყოს იმისათვის, რომ ხვალ ვიღაც ახალგაზრდა პოლიტიკოსობა გადაწყვიტოს. ხვალ ვიღაცისთვის მაგალითი გახდეს, რომ აგერ დემური პოლიტიკოსი როა, ძმაო, სახლი აქვს, კარი აქვს, ცხოვრება აწყობილი აქვს. ხო, აბა სანტექნიკობა ჯობია, იმიტომ სანტექნიკს ეს ყველაფერი აქვს. Ანუ მაშინ ბიზნესი ჯობია, ვაჭრობა, ბანკირობა ჯობია, ბანკში მიდის სხვა ადამიანების დიდი ნაწილი, იმიტომ რომ ფულია. Ანუ რეალურად პოლიტიკური კლასის განადგურებიდანაც რო დავიწყოთ, რაც ივანიშვილმა გააკეთა და საბოლოო ჯამში მივიდეთ იქამდე, რომ შეიქმნა გარემო ისეთი, რომ თუ არ ახარ ლიბერალური ფრთის წარმომადგენელი, ერთადერთი მაშინ მე ვარ, ვისაც ხმა უნდა მიცე. Და მივიღეთ შედეგად ის და თან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ არა მარტო რომ შექმნა ეს გარემო. დღეს უკვე საუბარი რაზეა, ნახე რას ვლაპარაკობდით ჩვენ, რომ 20-20-ში მოხდა ზეწოლა, მოხდა ჩარევა, ანუ სოციოლოგიური კვლევები, ტელე და მისი სოციალური ქსელები. ეს ყველაფერი არ ითვლება, გაყალბება, გონეთ ხუთში ჩაგდება მარტო. Არა, გაყალბდა. Ანუ რეალობაში ადამიანებზე გავლენა და მერე უკვე ეს დანარჩენი, რასაც ახლა მიდის საუბარი, დამემტკიცე, ხუთში ჩაგდებულზე კი არა ლაპარაკი. Აი მარტივად ვთქვი, დემურ შენ ახლა შედა ნეიტრალურია, მე მონაწილეობდი არჩევნებში და სუბიექტი ვიყავ.
ai rodaițos, polos sami gamuțhadeba, gaaketa, sociologii, uriculevis, cartul moțneba, romersat, uhurebs, ismhare nakleba tu ureb, mă gândesc moții n-am de gheisa uhurebs, mă grab, uhurebs, ormoz de ertis, am ceveri, de șeheta, ormoz de ertis garda, conservativul, taze arțerte, politicuri, zalar arsene, mașină, mașină, anumița nișani, hop, irda pe rizețolați gaaketa, romer, tadertim, bevar, visați cum am un domnit, dar gaaketa amiti, sașnel, greșit ce-a guagdo, imitorul, izolația și muhda. Ისრომ ვიღაცა ამბობს რომ თავში გვაუხლიათ კაცო ამერიკელებს და ევროპელებს ჩო არ არის ეგრე როგორც კი ეს ბალანსი გერღვევა ამხელა ჩამოქცეული ეკონომიკაზე აღარა შეხედეთ იმას რა ქვია სად ხვდებით ჩვენ და რასაც მიდის მოახერხა იქამდე მიეყვანა რომ დღეს ახალგაზრდები გამოდიან და სუვერენიტეტს იცავენ თავისი ქვეყნის გეს მის ამას ხომ მიღწევა უნდა ამ ეს ხომ უნდა მოახერხო რომ შენი საზოგადოება გახო ისე იმ ახალგაზრდებს რომელსაც ადვილად ემოციურები არის მათ გონიათ რომ ბიჭო მათ რო გონიათ ხო უნდა 50-ზე ნინო და თბილისში პირიქითა თბილისში 60-70%-ია თითქმის ისეთი რომელიც თulis იმას რომ მისთვის ეს არჩევნები სუვერენიტეტის დაკარგვის ტოლფასია რამდენად სწორია რამდენად არა ამაზე არ ვლაპარაკობ ეს მოახერხა დღევანდელმა ხელისუფლებამ თავისი იმ მოქმედებებით რომელსაც ვაფრთხილებდით თან ჩვენ რო ჩუმატუჭი დარიყავით Sada ce gândul nu va fi la gândul. Rogura Cakme, Nahet, Cioen Karga Tunda Gvesmodes, Rom, Amara Pormalurma, Martelobam, da Tugnebam, Tim Pormalurma, Ocnebam, Kada Nașei Vane Cihș, Kari Politicuri Cih. Martalia, Im Ptas, Romelic, Șeknilia, Ocnebis Mir, Gadzlie Rebulia, Ocnebis Mir, Pacti Urat, Salkașvili, Hmebia, Hosovia, Igive, Im Talha, Romelic, Naționalul, Clasicuri Gagebit, Ukaușir de Baho, Magram, Am Ptis, Șenarciune, Romelic, Trezari Arsebebda, Tormetic Lizgana, Ubralot, Gait Kolipebuda, Specialul იქნა შენარჩუნებული სწორედ ხელისუფლების მიერ, იმიტომ რომ ქვეყნის წინაშე ოცნებამ ჩაიდინა დანაშაული. დანაშაული მდგომარეობს შემდეგში, ეს არ არის უბრალო დანაშაული. როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, მე ჩემს პოდკასტში წავხსენი, გავიმეორებ ახლა, თუ ვინმე არის დასაჯდელი, შენი ნება არ არის დასჯი თუ არ დასჯი. Samartali, tu ginda, halchi, ertramec, hoda, kai choreba momicoio, imas kiara, kartulis miamito gidangamom dinare, vara razec, hoela za uprodidati, hoše urat, hoše urat, hoše urat, samartlianovi zahdgenada, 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 samartlianovi Amdo, ყველა ფერი დანარჩენი, რაც ამ სისტემას ეწინააღმდეგება, მისი მტერია. Მისი პირადი მტერია. Მაგრამ ის რომ მდგომარეობა მივიდა აქამდე, მე ვერ დავაბრალებ ამას ქართულ ოცნებას, ეს არა ინიციატივის და პოლიტიკური სიღრმეების შეუხედავია, იმიტომ რომ შენ თუ ასე მიყვები ამ პროცესს Sau o țineva da bizină, da mova eschalchi, schover mova. Es neutrotistebi. Is rom, muatu eschalgaz de bizdidi nacili. Magram, es helisuple bizgare și ar mam hadara. Helisuple bizmir, da pilansebul universitete, și rom le bizarci ar muatgen în universitete. Motueba, ahalgaz de bizis, ganatle bizsiste mari. Idiotismis donem. Patan de mrtormeti celi usamșeblo taoba, zarda, cartulna ocneba. Aia mași iar problema. Ideologia zdrez rom, goniat rom, suverente, da sinamlel și cartul sahemțipos arsebobas saptche sucnean. Ეს არის მოტყუებული ახალგაზრდობა. Ახალგაზრდობა. Ოღონდ პასუხისგებლობა დემურ ეხლა არ მართლა იმის არ იყოს მინისტრი რო გამოვიდა ქობალია რომელმაც სწორად ჩამოაყალიბა რა გველოდება იზოლაციაში მოხვედრის დროს ოღონდ თქვა რომ ამ ყველაფერშიო კაცო ორი კაციო ვინც იცისო გახარია ხო აზიაო და ისიცო რა ქვია ხაზარაძეც შედითო რა პარლამენტში ხლა ესე ხო ვერ ვიტყვით ქართული ოცნება ამაში დაღეშავ რომ ხელისუფლებაში ის იყო ეს ბავშვები რომ ამ დღეში არიან პასუხისგებლობა რა თქმა უნდა ნახე ერთი მომენტია ნახეთ ჯერდი ესენი შეირეკებიან პარლამენტში ყოველთვის ეს გარეშე მე კი დარწმუნებული ვარ მეორე
Sakartvelos წესიერი, ძლიერი ხელისუფლება რომ ყავდეს, მასზე ეზეწოლა ვერ განხორციელდება. Საქართველოს იზოლირება მსოფლიოში დღეს შეუძლებელია. გამორიცხულია, ამერიკამ რანაირი სანქციებიც არ უნდა დაგვიწესოს, მით უმეტეს ევროკავშირმა არაფერს არ ნიშნავს ეს, იმიტომ რომ მსოფლიოს 2/3 გახსნილია, იმიტომ რომ სამხრეთ კავკასია მოხვედრილია მსოფლიო ბრიქსის ცენტრში და ვერანაირი ამერიკული, ამიტომ ქობალია რასაც ამბობს, ის ისევ იგივე პლატფორმიდან ლაპარაკობს, თავისთავად ცხადია. Am uvargisma opozițiam, ase iqo tu ise ise 700.000-ამდე ხმა მიიღო, ხო? Შედი რა, რაც ბუნტავობ არაფრის გამო. Შედი თუ რაიმე შეგიძლია. ბატონო გოჭო. ხვალდაზე საწა. Ამოიტურა პირველი გადაცემის პირველი ნაწილის დრო და აი ამ საინტერესო თემაზე გავაგრძელოთ. Შევლენ თქვენ ამბობ რომ არ შევლენ. Რა გზა? Და რა, ხო? Და აი რა როგორ შეიძლება ან ერთ ან მეორე ვარიანტი განვითარდეს სიტუაცია. Ეს არის სამასხრო ოპოზიცია, ვინც დღეს პროტესტს აცხადებს. ცოტა ხანში დაბრუნდებით ეთერში. Დროებით. Ибатоно.